سيتويري داب إريس بن باباتومي ساكري بلوس دومازي ترامتي سامشن بلو بروكتي دان إرتيس كان خلوس موكو ساكيت خبيت خيست أسريكشي سخدم ممدتسوت أخن تادري داماتس ماشينوتك أنونيمات كاسا جاروبس شديد غي تادري إيطالي سينيبس ساباركي إنجياد غيلا بيز غامو قفاس تندق أو شيربيت بارتي ساكارتولو سويست أبري شاكيت خبما كارتولي أتسنبيز ديبودات أبي غاغي زيانا كريتيكا سمارتول ما غوندما سيتويري شورت قفيتا دا مكاري تو باسوخا ستويري مكاربي فيزيكوري داب إريس بيربيس متستلو بشيغادا إزاردا تومتسا ويتار باساقر بولو سخواتس أوريب ناغان مختس بيدري بوليتيكو سبي دغيست أسريجيت كاتواليس إني بول ساقيت خبزة غادا ويدودنن إسمو دا أورتيرت برال دا ببيدا كريتيكا نخوتن متوي ساقر بولو سترو دا أنالوغيوري شخلا شمخلا دا شهورات كوبا عرادو زار قفلا دا عرادو زار ميكس عرصي ساقر بولو سترس نشن لو بارا شو ملي بارتي دانك نبارو إرتمانس شهورات كوبا ميقينوس إس ميو غبليا مين دا سازوغادو باس مبوخادو بوديشي زوغادات ماكسيما ورات سليلو فرومز გავს სიტუაციაში არ შევიდა თუმცა ხდება ხანდახან არ ამგონია კონკრეტულ კითხვაზე იყოს საუბარი ზოგადად ეს მიმართება არის ხოლმე პოზიციასთან მსგავსი ასე ვთქვათ გამომწვევი საუბარი ეს რა თქმა უნდა არის დასაგმობი და მიუღებელი სამწუხაროდ ამ საკრებულოში კონსტრუქციულობას მე ვერ ხედავ ძალიან დიდი პრობლემები არის ოპოზიციის ინიციატივებთან დაკავშირებით ოპოზიციის შეკითხვები პროვოკაციად შეაფასა ბათუმის საკრებულოს თავმჯდომარემ რამაზ ჯინჭარაძემ არ უპასუხა შეკითხვას რატომ დამალა საკრებულო მსხდომაზე განსახილველი საკითხები 7 დღის განმავლობაში რატომ და უწება ქალაქ მშენებლობასთან დაკავშირებული ინფორმაცია მხოლოდ სხდომის წინ გაესაჯაროებინა და ოპონენტებს მათი შესწავლის შესაძლებლობა არ მისცემოდა. ახლა რაღაც ფაქტებთან დაკავშირებით არისო ერთმანეთს რაღაც შეურაცხო მიაყენეს და დასრულდა. ცოტა ხანში იგი ერთად დასხდებიან და ისაუბრებენ. მაგ თემაზე ასე რომ საკრებულოში ეს თემები გამორიცხულია, მოხდა თვითონაც ბატონი აგაკი ცინანეს, მე მგონი ამ ფაქტს და ძალიან ცუდი რა, ერთმანეთს უნდა ეცენ პატივები. ამ დრომდე არსებული პრაქტიკით ოცნების უმრავლესობას წარმოადგენენ განაშენიანების კონცეფციებსა და გეგმებზე შენიშვნები ძირითადად არ აქვს და მხარს უჭერს მათ დამტკიცებას. ოპოზიცია კი სიმჭიდროვის პარკინგის პრობლემისა და სპეციალისტების იმ უარყოფით დასკვნებზე საუბრობს, რომლებიც თავად ამ პროექტების დოკუმენტებშია ჩაწერილი.